რამდენი არ აკრიტიკეს ბატონო ელგუჭე და ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს დღესასწაული ზოგმა ფორმა დაუწუნა, ზოგმა საბჭოური წარმომავლობა, მაგრამ ფაქტია, გვიან შემოდგომით არ აქვს მნიშვნელობა თბილისელი ხარ, ჩამოსული ხარ, შეთან მოდის განწყობა თბილისობისა. მე და ჩემმა გუნდმა გადავწყვიტეთ, რომ ამ გადაცემას ყავდეს სხვა წამყვანები, ის ადამიანები, ვინც თქვენ ძალიან გიყვართ. სწორედ მათ უნდა მოგითხოთ თბილისზე, თბილისობაზე. როგორ ფიქრობთ, საიდან შეიძლება დაიწყოს თბილისობა? თავარი არღვნისა დაიწყოს და დუდუკით. არღვნით დაიწყეთ? ია. დუდუკი, ბორარი და მტკვარი თქვენ გელოდებათ ახლა. ჩემი პირველი თანაწამყვანი, რა თქმა უნდა, ნიკა წულუკიძე. სხვათაშორის დიდი მადლობა იდეისთვის პაატა ბურჭულაძეს, რომელმაც გახსნა ტრადიცია და ხელი მოაწერა მტკვარზე, ბორარზე. განსაკუთრებით ალბათ ეს ადგილი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფები და ტივი იყო ასე ხინის გასამართი ადგილი. სხვათაშორის უნდა გითხრათ, რომ 6 ტივი გადაებმეოდა და თბილისელები ქორწილს მართავდნენ ხოლმე აქ და აი ესეთი მხიარულებაა დღეს ახლა აქ. ბატონო ახტა, ყველაზე ძან თბილის რომელი სიმღერა უხდება? თბილისობა, თბილისობა და თბილისობას რას უხდება? სადაც თბილისიურებია მოკლედ. ყველაზე კარგი მაშინ ლაღიძის სიმღერა. ლაღიძის სიმღერა. ყველაზე ძალიან განსაკუთრებული თბილისობა თუ გახსენდებათ? ბატონებო, ჩვენ ესე იგი თითქმის ყველა თბილისობაზე გამოდიოდით. პირველი სიმღერა თბილისობა, სხვათაშორის ბასილაიამ შექმნა თბილისობისთვის, ეს იყო მეგონი 79 წელს და იმის მერე სულ ამ სიმღერას ვღეროდით და მე მგონი ისიც უხდება. თბილისობა, მე ხივით გასკდა მოწმენდილსაზე. აი ესეთი სიმღერა თბილისობაზე, რომელიც დიდი ხანი არ შესრულებულა და მე მგონი კარგი იქნება თუ განაახლებთ და შეუბერთ. ეს სტატისტიკულმა ძალიან კარგი სიმღერა შექმნა იმის მერე, როცა იგი შარშან საპატიო თბილისელად აირჩიეს და დღეს მე მგონი გიტარასთან ერთად შეასრულებს ის. კი ხო, ჩვენ დაგიბრუნდებით ისე. დუცა, გენატრებოდა თბილისი.
ეკა რომ მოსულიყო ხოფერი აქ შეეტეოდა და დადგებოდა და მე რა ვქნა ბოდიში ბატონო ზურგი უნდა მოგიქცე მოგაქცე ნუ როგორ შეიძლება არ მოგენატრო სულის და გულის ნაწილი და საერთოდ არა მარტო ჩემი მე მგონია რომ თელ დედამიწაზე ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი არის საქართველო და ქართველები და ვარ მთელი მსოფლიოს ხალხის კურნალი ერი იმიტომ რომ ეგეთი დაჯილდოვებული სულიერად განათლებული სტუმართ მოყარე უნიჭიერესი სიმღერა ცეკვა თამაში სითფო სიყვარული მე მგონი მარტო ქართველებს მე მგონია მარტო ქართველებს როგორ შეიძლება არ მოგენატროს ეს და არ გიყვარდეს და არ იყო ამ ძალის და ამ მზის შუქის მატარებელი მთელ ცხოვრებაში ყველგან სადაც არ უნდა იყოს სხვისთვის რო დაგეწერა ესე ვერ წაიკითხავდა და ეს ისეთი ნიჭიერი ქალია ზეპირა თქვა გიო გია რას უმღერი ხო აი თბილისს რო გინდა მოეფერო რომელ სიმღერას ვღერი ხარ მე ვღერი ლილიკოს სიმღერაა ძალიან მაგარი რომელიც ძალიან მიყვარს და იმას ვღერი ყოველთვის რა თბილისი ხო ქვეყნა დარავისგან აი სიმღერა აი სიმღერა დათო აი თბილისი სადღეგრძელო ხო ხო სავთხომე მე მართალია ხანდახან მანქანიდან იმას ვაგდებთ ხოლმე ვაშლის ნაჭამს მაგრამ სადღეგრძელოებს სავთხომე შე როგორ ეფერები თბილისს ჩვენთვის ეს არის ჩვენი გული და სული მართლა რა აი რითიც სურთავ და რითიც ცხოვრობთ ალბათ და ბედნიერები ვართ მე ესე ვიტყოდი რომ ამ ქალაქში გავჩდით გიზო ნიშნიანიძე ამბობდა რომ თუ გინდაო ნამდვილი თბილისელი გაიგო აი როგორ რომელიაო ფულზე უნდა დაადო ხელიო და თბილის რო უხსენებო თუ აჩქარდა ესე იგი თბილისელიო გიჩქარდებათ ხო მე თბილისის ხსენებაზე გული გოგონებ ხსენებაზე და ეხა რაც აქვს არ ტახიკარდია მაგონა უკავსა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და იცით როცა აქ ცხოვრობდა აქ ხარ გამუდმებით კიდევ იმდენად არაფასებ იმ ენერგიას იმ სითბოს იმ განსაკუთრებულობას რომელიც იქიდან მერე ძალიან გვაკლია კი ჩვენ ცოტა ხანში გავაგრძელეთ ერთ მაგარ საქმეზე საუბარს რომელიც თქვენ გააკეთეთ და დაგიბრუნდებით არ მოიწყინეთ ირაკლი კინტო ყარაჩოღელი რომ როლს ითამაშებდი ჩვენ ვიგეკითხებ ამ სახეობებს ასე ვითამაშებდი ჩვენ სხვის დაწერილი სცენარი სხვის დაწერილი პიესი და ასე შემდეგ რეჟისორებს უნდა კითხო რო იყო საშუალება თქო ეს უგულის რო იყოს არ ვიცი რაც ყარაჩოღელი ხო ონისე ხო აბარა აი ონისე წამართვა როლი აი ეს ხარ ეს ხარ აი მადლო აყვარი იქნება აი დიდი მადლობა ბაშვილი იქნება ორთაჭალის ბაღებში მოქეიფე ხო და არ გაწყენილი რა გაწყენილი და გაქვს კუკლა ჯან თბილის რომე გოჩა ნუ აჭმევ თევზებს არ დახოცო ამდენი სიმინდი მაგრამ თქვენ ჩემს თანში ვეღარ ეტევი შენი ლაპარაკი არ ჩანს არ ისმის და ჩემი ისმის ასე რომ ეკუნა ნატუკა მოვიდა სტუმარი უცხოელი და გინდა რომ თბილისის კოლორიტი ბოლომდე აღსნობინო რომელი კერძით გაუმასპინძლდე აუცილებლად კარგი კიტრი კონძრის სალადა კახური ზეთი იქვე ჩადებული თონის პური პატარძი დაკრებელი რასაკვირველია კიტრები და მწვანე თონის პური ჩადებული ეს რომ იწოს რა იმ წვეს ყველი არ გამომიტოვა ნატუკა უდა ყველი დატეხილი და მწვანე ინდის ხურმა ინდის ხომ არ აიციან რა არის რა აიციან რა ინდური ხომა ეგონებათ რა დამკარგული და ონისე პირველი თბილისობა რომელიც გახსოვს პირველი თბილისობა მახსოვს 75 წელი იქნებოდა ალბათ ზიური იყო ანსამბლი ზიური მღერო და მე ვღეროდი მათ მათალითად და აი ხო კი პატარა აღარა ვარ მე უკვე ასახს არ გავამხელდო ესე დიდი ვარ ძალიან მოგრეთ ძალიან კარგად ხო 70-იან წლებში მახსოვს ეს პირველი თბილისობა და დავიწყარი იყო და მიხარია რომ დღესაც ვარ თბილისობაზე პატარა კახა მიქიაშვილი არის ის სახიობი რომ ის იშვიათი მსახიობი რომელიც არტისტობასთან ერთად სიმღერაც განსაკუთრებით გამოსდის და კახა შე რომელი სიმღერა გახსენდება ყველაზე ძალიან თბილისობასთან დავი ლაღიძის თბილისობა მახსენდება თბილისთან ზოგადად მაგრამ რა თქმა უნდა თბილისობასთან ბუბაკი გაბუძის სიმღერა ჩემი ვეფაიტონე მახსენდება იმიტომ რომ ჩემ წარმოსახვაში თბილისობაც არის ასე თბილისობას ბუნებრივია და ანუ ჩემთვის გეკითხა რომელი თბილისობა გახსენდება მახსენდება კადრე მე ვნიშნავ შედარებით პატარა ბიჭი ეს ვერ ვიტყოდი ხო და მახსენდება ეს კადრები ბუბაკი გაბუძე ნანი ბრეგვაძე და საოცარი ზეები ჟიმფასო ტელემაყურებლებო გოჩა კაბანაძემ ძალიან მაგარი სპექტაკლი დადგა რუსთაველის თეატრში მზის დაბნელება საქართველოში სადაც ძველ თბილისში ხდება იქ მოქმედება და იქ ესეთი ვარსკვლავები გურამ საღარაძე და ზინა კვერენჩხელაძე ყველანი თამაშობდნენ და ბატონი ჯემალ ღაღანიძე რომელიც ასევე ჩვენი სტუმარია და ზითვებს როცა მღერო და მარინა ჯანაშიას პერსონაჟი მე მთხოვა რომ ის ზითვები დამეწერა და მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამ სპექტაკლში ჩემი ცოტაოდენი წვლილი მივუძღვის გოჩა თბილისს მიუძღვენ
ვიყენებ ზიზდაბნელებას საქართველოს. ზიზდაბნელებას საქართველოს მიუძღვენ პირველში მსახიობებს და თბილისს. მაგრამ იქ არის ერთი კარგი რაღაც, ახლა გამახსენებ ზოგ თბილისს. იქ ზითები ჩამონათვალე რა ჩემთვის და იქ არის ერთი გვარი, გუნარა ჩაიფხანოვა და დღეს აი გვარი ჩაიფხანოვა თბილისური სახლი გვარია, ხო და მართლა არსებობს თუ მოგონდა იქ არის რომ ვერცხლის თასი დაიღო ზითში და მე დარწმუნებული ხარ ჩაიფხანოვა სადღაც აივანზე არ ხელს გვიქნევს ისე სხვა შორის მე აი დაუქმნიეთ მაგრამ მე ფიქრობ რომ რაღაცი თინაგიმის თავმავალს კი გავხარ მიკაშე ეს ამოიჭრება გულნარევიჩ გიორგი შენ ყოველთვის ეძებ რაღაცა ნატურას ეკმნი ადგილებს სადაც გადაიღებ რეგიონის სახეობებს რომელიც გაცვეთილია აი თბილისში რა კოლორიტია რომელსაც ფიქრობ შე შენ გამოიყენებ შენ შემოქმედებაში რა ყოველთვის მინდა რაღაცნაირად ეკრანზე მოვიტანო აი ეს 19 საუკუნის თბილისის სული და ვიზუალი რაც სიზმარში ძალიან ხშირად მე სიზმრება რაღაც თუ ფიქრობ ხოლმე რომ ამ ცხოვრების შემდეგ აი ქალაქში მოხვდები აუცილებლად ძალიან კარგი მეციამოვნებით გავესეირნებდი იმ ქალაქში ეხლა იწყება ცეკვა თამაში ჰე სადარის კიდევცა უძირო ლურჯი ხალასი სორედ ისეთი როგორ ჩენია ნაი არევი წარსულის ნანგრევინ არი ხალასი ჩაღარასავით შემოქშენია დავარდების ხარო შენოდ სიცოცხლეს არ მინდა სად არის სხვაგან ახალი ვარაზი
ზურმუხტის ფერია, ღამე ფოხვის ფერია, როცა თბილის ქალაქში სორელები მღერია. წყლიდა თევზია მოდის, ული თითქოს ფერია, როცა მაგაცობაზე სორელები მღერია. როცა მაგაცობაზე სორელები მღერია. Sadames vigamare, da tudadis beuria, uvinotas da vredi, sorele vimgeria. Visan zubar sam kvenana, kvena dednieria, rocam si guarulze, sorele vimgeria. Rocam si guarulze, sorele vimgeria. Sajeria, Rosanari Palasta, Sorele Vimgeria, Isliad Gantat Mindas, Ekla Trenigeria, Aram Periar Minda, Sorele Vimgeria, Aram Periar Minda, Sorele Vimgeria, Veria, Veria, Sorele Vimgeria, Veria, Veria, Katole Vimgeria. Ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ახლა სტუმრად ვიმყოფებით თბილისელებთან ტივზე, მტკვარზე, ჩემო ბატონო, და ახლა რო წარვადგინო რომელიმე მათგანი უხერხული იქნება და ბატონო გივი? ბატონო, ყველაზე ძალიან რა ასოცირდება თქვენთვის თბილისთან? ან ვინ ასოცირდება? დავიბადე თბილისში. ბატონო, ვერაზე. აი ახლა ბორანზე ვზივარ. Da ჩემი სატივე სუბანი მახსენდება. Პირველი ბორანი იქ იყო. მეცი რა მახსოვს. ვერის ხიდის გახსნა, როცა იოსებ გრიშაშვილმა სიტყვა წარმოთქვა გახსნაზე. ამაზე დიდი კიდევ ვენახოს ჩვენ ტყვარზე ხიდი. რას გულისხმობდა? ჰა? ყველაზე დიდი ბედნიერება მე როგორც თბილისელს, ნაღდა თბილისელს, ნაღდამადეულს. ერთი დიდი ბედნიერება მე ღირსა კიდე რომ პირველად მე გავხსენი თბილისობა და პირველი ედი შეცდომა იყო რომ სახედარით შემოვედი, თორე დანარჩენი სულ ყველაფერი იყო ჩემთვის დაუვიწყარი. პირველი თბილისობა გავხსენი 79 წელი. დღეს რომ მოვდიოდი აქ, ერთ რამეს ვფიქრობდი რა. მაცოცხლე რა კიდე. რაღაც დავიწყე თბილისობა და 82 წლისა ვარ, ამიტომ დასასრული არ იყოს და ეგ არ მინდა. არა, რაღაც მოდი ვიყოთ რაბიცე. ვიყოთ, კაცო. კარგად ვიყოთ. ისე მიყარდა. ბევრი თბილისობა გვედღესასწაულოს გენაცვალა. დიდი მადლობა დღევანდელ თბილისობას ყველას გაუმარჯოს. ყველა თბილისელს გაუმარჯოს. ეს საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ბატონო გელა, აი რამდენიმე თაობის თბილისელებს და თბილისს მოესწარით. რა განსხვავებაა იმ თბილისსა და ამ თბილისს შორის? უცნაურია, მაგრამ პირველი რაც მახსოვს თბილისიდან, უცნაური იქნება, ეს არის აბსოლუტურად ჩაბნელებული ქალაქი, არ გეგონოთ 90-იანი წლებზე ლაპარაკობ. ლაპარაკობ 1992 და 93 წელს. ძალიან ჩაბნელებული ქალაქი, ისმის სირენა და დედაჩემს და კიდევ რამდენიმე დამხმარე იყო იქ ჩვენთან ოჯახში და წამიყვანეს ბომბ საფარში, იმიტომ რომ თბილის ესე იგი მტრის თვითფრენავი შემოვიდა აქა და კიდეც ჩამოაგდო ბომბა. მართალია, ცხვერპლი არ მოყოლია. ისე რომ პირველი აი ეს მახსოვს. მერე მახსოვს ომის შემდგომი თბილისი, რომელიც იცი იფურჩქნებოდა ნელ-ნელა და უკვე გაჩნდა რაღაცა საზოგადოებრივი ცხოვრება, ხალხი უკვე დროს ატარებდა. აი ესეთი სიმღერები იყო მოდაში, იცი ტოკავდა პატარა ნარგიზი. мама ჩემი დედა ჩემს უყვარდა ეს სიმღერა, мама ჩემი ჯაზია და არ შეიძლება ჯაზი უკვე აკრძალული. მერე მახსოვს უკვე 90-ების ბოლო და ვაჩნდა ჩვენთან დიდი ღიპიანი
ძიები ორიდი ულვაშიც და ახ ძველი ვოლგაროა გას 21 მაჩი ჯდენ ხოლმე და გაჩნდა კიდე ესეთი გასტროლერი ქალები. ახლა გასტროლერები ისკენ წარმოდიოდნენ, თეატრში კი არ ჩამოდიოდნენ, საგასტროლოდ ფოგესმით რიჩვისაც ჩამოდიოდნენ. და ამ ბიზიებს მიყავდათ ეს ქალები ხოლმე. დიდ რესტორანში და ჩვენ კიდე რესტორნებში და ჩვენ კიდე ახალგაზრდებს ვოლგარ ყავდა, არაფერი არ ყავდა, მშვიდები არ ვიყავით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გშურდა ამ ბიზიების. აი ეს როც მახსოვს. მე შემოვიდა სულ ყველა სკრეპის კასტიუმი ეცვა შავი. საერთოდ თბილისი ესე იყო, ყველაფერი ხდებოდა ერთ ქუჩაზე, ეს იყო რუსთაველი და ყველა ეცვა კრეპის შავი კოსტიუმი, თუ არ გეცვა შავი კოსტიუმი კრეპის კაცი არ იყავი. მე რა ვიცი, ხლა ბევრი თბილისი, ყველა თბილისი მოს, ყველა თბილისი მიყვარს, აი ამაში მთელი საქმე. ის პროვინციული თბილისი, რომელიც იყო. ეს ისეთი საწყალი ახახარ მე ვიტორო ჩვენ კი არ გვეგონა რომ საწყალი იყო, მაგრამ ახლა რომ წარმოიდგინო მაინც რა საკვირველი ის დღევანდელ სვარიგის ცივილიზაციასთან ახლა ის ამ მანქანებთან შედარებით და ამ მაღაზიებთან და ამ რა ვიცი შოპინგ ცენტრებთან შედარებით ის ასეკლე სხვა ცივილიზაციაა. მაგრამ ისიც მიყვარს, ესეც მიყვარს, მიყვარს ეს თბილისი. რატომ მიყვარს ის დღევანდელი თბილისი? გაცილებით უფრო მრავალფეროვანი. სულ სხვადასხვა ნერ ტიპები დადის ხალხით. მე მიყვარს მრავალფეროვნება, მე არ მეშინია განსხვავებულებს. და თუ ყველა ერთნაირი ეს მაინც და მაინც რომ გითხრა აჩამონებას ამ. აი ამიტომ დღეს დღევანდელ თბილისსაც გავუმარჯოს, რომელიც თანდათანობით ვითარდებოდა, ვითარდებოდა და გადაიქცა ძალიან სერიოზულ, მე გეტყვით, ესე იგი მსოფლიო საინტერესო ქალაქი, რომელზეც ყველა გიჟდება, ჩემი ნაცნობი ის კი ჩამოდის. გავუმარჯოს დღევანდელ თბილისს. დღევანდელ თბილისს რატო ესეც ამერე გძელებელი? მე ვერ ელეკაცი ვარ. ვერაზე დაბადებული და ვერაზე თასდილი. ვერ არო ადითა. და რო ჩავედი ეს ჩვენი შვილები, შვილიშვილები პატარა ბავშვები. შეჭდებული რო იბრძოდნენ. აი ვიფიქრე საქართველო არასოდეს არ დაიღუპება. მაგ დროის გმირიც სტუმრად აკვას უფასოდ უსახკარო კაცი რომ თელ თბილისს უფასოდ ტაქსით ეხმარებოდა ჩვენთან არის ტივზე და სულ ცოტა ხანში იმ კაცს გაგაცნობთ. ბატონო ჯემა, ყველაზე პირველი თბილისობა, აი ბატონმა გივიმ გაიხსენა, თქვენ რომელი თბილისობა გახსენდებით? მე ყველა თბილისობა მომწონს და მიყვარს, იმიტომ როგორც ქალაქი მიყვარს ისე, მაგრამ არ შეიძლება არ გავიხსენო და განსაკუთრებულად არ გავიხსენო 1500 წელი. თბილისის 1500 წელი. გარდა იმისა, რომ ეს თბილისობა იყო და ამით დამამახსოვრდა, მე იმითაც დამამახსოვრდა, რომ სულ ახალი მსახიობი, ახლა დაწყებული ფონდა მსახიობობა და მე მონაწილეობა მევიღე ამ 1500 თბილისის საიუბილეო თარიღში. ბატონო ჯემა, აი სულ ამბობთ ხომ რომ თბილისელი და საპატიო თბილისელი. მე მაგალითად მე თუ მკითხავ, ყველაზე დიდი თბილისელი ჟორა შავგულიძე იყო, ზესტაფონში დაბადებული კაცი, რომელიც ყველაზე კარგად შეკავდა კენტაურს. ხო ესე იყო ბატონ გიო? თქვენ რომელი ადამიანი გახსენდებათ აი თბილისთან დაკავშირებით? ჩემმა ძმებმა აგერ ისე ილაპარაკეს თბილისზე, რომ აი ცოტა არ იყოს ხასიათი გამიშ და რა უნდა თქვა მეთქი ამის შემდეგ, მაგრამ თბილისი ვის არ იყოს, როგორ შეიძლება თბილისი არ გიყვარდეს? ანდა რატო შეიძლება უთხრათ კაცს შენ თბილისელო და ისინი დააყენო შენ როზურგეთელო და უშოთ არა? მეთქმა დაიფაროს, მაგრამ ყველა სვენაცვალე მე ვიც თბილისი უყვარს და ყველა სვენაცვალე რომელიც თბილის საფასებს. მაგრამ მე მაინც ერთი მომენტი მინდა გავიხსენო ჩემი გელაგი და ეს ბიჭები ახლა გაიხსენებენ ამას. 50-იან და 60-იან 60-იან წლების თბილისი მე უკვე აღარ მახსოვს. აი დაუშვათ გაგებიჭდა საქმე რაღაც ლეხანოველთან. შარი აგეთქვა. ვიღას გოგოს მოკიდებდით ხელს. ეთქო შენი შეიძლება ჩემო დაიკო. აი იქამდე გამომყევი თუ შეიძლება. გამოყევო კაცი შვილი ხელს არ გახლავდა. გოგოსთან ერთად. პირიქით ყვავილს მიართმევდნენ დღეს. მართალია. აი ეს მენატრება რა ხალხო და. ეხლა ცოტა არ იყოს ცოტა სხვა დამოკიდე სხვა დამოკიდებულობა. გოგო თუ გადარჩა კაია. გოგო თუ გადარჩა. გოგოებთან და არ მე. ახლა ეს თქვენ რა განაღლებათ თბილისელებს? ახლა ვუყურებ ებ ზიორ ტივზე. ამ ჩემ უსაყვარლეს ადამიანებთან. უსაყვარლეს ქალაქში. უსაყვარლეს ქვეყანაში. ჩავალ ჯავიდე. იცი რას მეტყვიან ახლა ფიქრობ დაახლოებით და რას მეტყვიან? რაკენ ვიჯო, ხმელა დაიბყარა და ახლა წყლებს იყრობ. მე 9 კლასში ვიყავი, თუ მეათეში აღარ მახსოვს. თავისუფალი თემა, რად მიყვარს თბილისი. და შემოგვიტანეს დაგვირიგეს ეს სკოლაში და უნდა დაწერო თავისუფალი თემა, რად მიყვარს თბილისი. აი გეფიცებით. 15 წუთში მიუტანე უკან მასშტაბებს. ბიჭო, დაწერეო კაცო. დავწერე მეთქი. და გაუგნდა. გაუკვირდა. რატო იცით, გამახსენდა გოგლა ლეონიძის ლექსი. შენზე რამაზი ვინას თქვა?
ნატეხო კარტე ხილისო. ჰოი რა საყვარელი ხარ ჩემო, ჩახჩახა თბილისო. აი ეს დაწერე და ხუთიანი მივიღე. გაუმარჯოს. ჩახჩახა თბილისო. გაუმარჯოს. ბატონო ახლა თბილისს უნდა უმღეროთ როგორც ვიცი. კი რაღაც მე მოვიფიქრე რა პატარა ვიცი. ლექსი და სიმღერა მე და ნანაცი მსამზებდა. უმღერებ თუგინა. კი ბატონო. ბატონი ვახტანგ ტატიშვილი. ისევ მინდა გიმღერო. მოგეფერო კიდევ ერთხელ. ვილო თბილისო ჩემო. ეც რომ სიტყვა დამაბედე. ატმინდი და მონაბერი ქარი. ყველა უბანს მოილვის და გლოცავს. დედასავით გეფერებამ ტყვარი. ღამემ შუბზე გაკოცა. თბილისო, ჩვენთან ერთად მიხარია გათენება თბილისო. ო თბილისო, მეც რომ სიმღერა მოგიზღნა ამას ვინდა მიშლისო. კაცია თუ ქალია ხსვეფერები მეგობრების ალიანს ვერასო დესველები მერე არო თმაში ჭარბობს თეთრი გული მაინც სიყვარულით ფეთქავს მე თბილისის აშური ვარ ერთი ესეს გავბედე მიხარია კათენება დილისო ო დილისო ენასვალე ვის ჩემ საფელს უკეთეს ატიხისო ისევ მიდიხარ მაინც მშორდები ისევ შვებარ
გასოდეს განმეორდები ხედა მითვლიან წამებს აღარ ასოდეს განმეორდები ხედა მითვლიან წამებს ჩემო კარგებო, ჩემო საყვარელო ხალხო, ჩემო თბილისელებო, რა არის თბილისობა? წადი რო არ შეიძლება. და ჩემი ბედი რა არის? ესე იგი, აქა და აქაც რო სამზარეულოში ვტრიალებ. არა, ამას კარგი რამე არის? საოცრება, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ მე აი აქ განმარტო, როგორც სამზარეულოში ვტრიალებ, მე ბორანიც კი ვმართე. დიახ და ჩემ ხელში ყავით ყველანი თქვენ. აქ ისეთი ჯენტლმენი გვყავს, რომ ხელი არ გაგიწევს. სასავლი, მაგრამ აი მე ხა ვიცი ხა, რასაც გავაკეთებ რა. აი ეს კუთხე ყველაზე სიმრიელია. აი ეს კუთხე მე გვარჭამე, მაგრამ შენ უნდა ჭაყო, შენ უნდა ჭაყო. მაგიჟებს ის მომენტი, როდესაც გაივლე აი მანქანით შეფხევით რომ გაივდო რომ არა ხარ ჩართული რა რაღაც საძოს გეჩქარება და წასული სული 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 მორაგი სამორა აი ხო სასაუბრო გავაკეთე ერთ სამწვაც ამიღებ უკვე მე მგონი აი ეს კარგია ხო კარგია და შეხედე ნახე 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 რა მოდის რა მოდის აი ვა დედა როგორ პროფესიონალი ნახე და რა ხალხი ვარ და აი ეს ყურია ყველაზე გემრიელი ეს უნდა დავაფარო თამა და ასე მიღაბა რა ამ ცხიმში უნდა ჩამ აი მე ხალხს გავაბარჯოს. მე განსხვავებული ფერი. ძალიან მყარს ბადი. აი ყველას, ყველაზე წარმოგიდგენია წელი საქართველოს ფერზე წამოდგება და ჩვენ რა შემოგვიერთდება ამ ბრძოლაში და. აი მე საოცრად. მე ხალხს გავაბარჯოს, ვენაცონე ყველა იმ ადამიანს, ვისაც საქართველოს და ვისაც ქართული ბადი, ახური და იმართაც გავაბარჯოს, უყვარდა და ვერ არიან მე ჩვენ დაერთა და ვერ შეჭამ. ჰე ჰე ჰე. საკვე ძალიან დიდი მადლობა უნისა მე მგონია ყველამ ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ კაფე ბარი ბორანს ხო გავმარჯოს კაფე ბარი ბორანს აი არეთ ამბულანსი მირთულ უგემრიელს ყავდით არაჩვეულებრივი დღისთვის არაჩვეულებრივი და უგემრიელესი დღისთვის ა დავლიე გავმარჯოს გილოცავ გილოცავ ვისაც სურდა ჩემი დანჯავა ენახო მათ თბილისის ხუნარობა შელახა ჩემი გულის ორალაღამა ბობელი ვიცი ჩემო შაო გოგო შენახა ჩემი გულის ორალაღამა ბობელი ვიცი ჩემო შაო გოგო შენახა ჩემი გამირიგი ზოდე ხელი გამომიზოდე გაიმარჯვები ზოდე შენო ვაჟებასო ჩემი გამირიგი ზოდე ხელი გამომიზოდე გაიმარჯვები ზოდე შენო ვაჟებასო დაგვემთხვა. შეშინებული ვიყავით ღრუბლების, მაგრამ იცით რა მახსოვს, აი პატარები რო ვიყავით, ყოველს დაახლოებით ერთ დროს ქონდა ბავშვობა. ამ თბილისობის დროს ტივები და ბორანები რომ დადიოდნენ. და ჩვენ კიდან უყურებდით, იმიტომ რომ ვერასოდეს დღეს პირველად ვარ ბორანზე და ეს რამ შვენიერი დროს დარემოყოფია. საოცრება, მართლა საოცრება და აქ ის მარგარიტები ვიტკი. ძალიან ლამაზი დღეა და ძალიან ლამაზი ხალხია შეკრებული და ეს არის თბილისი და აქედან ბორანიდან დანახული თბილისი კიდე უფრო სხვა და თქვენთან ერთად თბილისი ხო? აი ეს გიჟები, მომღერლების მეფეები, მუსიკის და ურის და ტონალობის არ ვიცი წარმოგიდგენელი და მიბოლუნდები და იურუნდები გაგო რომ შემსიმრეს ხმამისე ჩემო
ყვარჩენი მადლიანი უბნები და ლოცვილი მთა წმინდა და ლოცვასავი სიყვა არ უზეუბნები სხვასამ შობლო გაუმარჯოს ამ ურთიერთობას გაუმარჯოს თქვენ გაგიმარჯოთ ესეთ ლამაზ ქალებში ქალბატონებში რო გომა აბა გაგიმარჯოს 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 შემოძაო გაგიმარჯოს მიყვარხარ მიყვარხარ სიყვარულით ვიცხოვროთ ამ ქალაქში ყოველფერო ხერხმანი და ჯოგია ბორანზე ყარაჭა გაუმარჯოს თბილისის ქალაქს გაუმარჯოს მაგრა ჩაგეხუპებით ხალხო რა თქვენ გენაცვალეთ მე რა და ბედნიერება თქვენთან ერთად რომ შევხვდი ამ თბილისობას და მართლაც მირანდას ქმის არ იყოს ეს პატარები ვიყავით როცა ეს ბორანი დადიოდა მიირწეოდა ამ თკრის ნაპირზე და ჩვენც ერთი სული ჰქონდა რომ ვიდოდეთ ჩვენც ვიყოთ იქ ჩვენც ვიყოთ და ნუ რა თქმა უნდა აქ იყო არაჩვეულებრივი ხალხი ჩვენ კი აგვიხდა ასაკმა აგვიხდინა ჩემო კარგო ხასხები იყურებია მე მინდა ჩემს ქალაქს ჩემს საყვარელ თბილისს უსურო ბედნიერება ლაღი ცხოვრება ყველა თბილისელს და ყველა ქართველს რა თქმა უნდა და სილაღე სიყვარული ბევრი ფული ჯამრთელობა არ მოაკლოთ არც ერთ ქართველს არც ერთ თბილისელს მეფა და ძალიან მიყვარხართ ხალხო და მიყვარ შევი თბილისს ჩემო თბილისს Thank you.
მე ბუჯე როგორ გონიათ ვინ არის ნამდვილი თბილისელი? ნამდვილი თბილისელი არის ვისაც თბილისი უყვარს, ნამდვილი თბილისელი ის იქნება. გეთანხმები. მე ძალიან მომწონს თბილისის მერის ახალი პროექტი არის თბილისის მზრუნველს ირჩევს მთელი ქალაქი. და ეს სრულიად ახალი პროექტია და ის ადამიანები, ვინც წარდგენილნი არიან ამ საპატიო წოდებაზე, სულაც არ თვლიან, რომ რაღაც განსაკუთრებულს აკეთებენ, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ მათ ცხოვრებაში, მათ ყოველდღიურობაში არის რაღაც განსაკუთრებული, იმიტომ რომ მათი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია ეს ქალაქი და ის ადამიანები, ვინც აქ ცხოვრობენ. და როდესაც ამ ადამიანებს უჭირთ, ისინი თავს ვალდებულად თვლიან, რომ მათ გვერდით დადგნენ. ეკახოფერიას ток-შოუში ამ ადამიანებს თქვენ წარმოგიდგეთ, ჩემი კიდევ ერთი თანაწამყვანი კახა მიქიაშვილი. ხო, მივესალმოთ ჩვენს ახალ გმირებს. ესენი არიან ეს ადამიანები, რომლებიც თავიანთი საქმით ყოველდღე ჩადიან გმირობას. ბატონი ილია ჩოხელი. მივესალმოთ ბატონ ილიას. ბატონ ილია არის ადამიანი, რომელიც ყოველდღე ალაგებს რიყის ბაქს ჩვენს ულამაზეს ადგილს, რომელიც გაიზარდა ინტერნატში, ცხოვრობდა მონასტერში, იმიტომ რომ სახლი არანდროს ჰქონია და ამის ფონზე პულის 8 ბავშვს, რომლებიც არ არის მის და სხვის ბავშვებს ურნველობს. ეს ადამიანი არის გმირი. ჩემი ყოველდღიურად ილის 6 საათზე იწყება. 4 წელია მეეზოვეთ მუშაობ და რიყის ტერიტორიას ვალაგებ. ხედავ ხალხი როგორ მიიჩქარის სამსახურში, ამიტომ ყოველთვის ვიცი, ვინ სად მიდის, რას აკეთებს, როგორ იქცევა. მიხარია, როცა ყოველას მოწოდ სუფთა და დაალაგებულ ქალაქში ცხოვრება. მოკლედ, ქალაქში ხმაური დილის 6 საათიდან იწყება. ბატონი არტურ პეტროვი, ბატონო არტურ, მოგესალმებით. წლების განმავლობაში მე საათი დღეს არის მთავარი მესაათე, ანუ ის ცნობილი საათი როა თბილისო, ამის ფონზე რა გვანწოს, იმის მესაათია. მამისი იყო მესაათე და შვილიც იზრდება მესაათით. ახლა საღამოს 8 საათია. მე ისევ თავისუფლების მოედანზე ქალაქის მთავარი საათი უნდა დავყრო. გიორგი ლომბიძე, ეს არის უახლესი გმირი, ჩვენ ყველას გახსოვთ 13 ივნისის ტიქიური დღეები და განსაკუთრებული მომენტი, როცა ადამიანი ტაქსით უფასოდ გამოემსახურებოდა მოქალაქეებს და აი ეს ვაჟკაცია, მოგესალმებით გიორგი და შენ ხარ ნამდვილი გმირი, როცა შენი საქმით რაც შეგეძლო ეს იყო შენი ტრანსპორტი და გადაკავდა მოხალისეები. როცა ტელევიზორში ვნახე იმ ღამეს თუ რა ხდებოდა, ჩემს თავს ვკითხე თუ რა შეიძლებოდა გამეკეთებინა დაზარალებულთათვის. ჩემს მანქანას მივაკარი უფასო მგზავრობა და სვანეთის ქუჩასთან მივედი. ეს ჩემთვის იყო პირველი ასე ვთქვათ აქტიურობა, რამე გამეკეთებინა ჩემი ქალაქისათვის იმ დროს, როცა მას ძალიან უჭირდა. და თორღვა თორღაშვილი, მაშველი, რომელმაც 13 ივნისს უამრავი ადამიანი გადაარჩინა და ლომს შეხვდა პირისპირ, თუმცა მიუხედავად ამისა, ლომის შემართებით გადაარჩინა ადამიანები. დიდი მადლობა შენ. უკვე 13 წელია მაშველი ვარ და ასე სტიქესთან ბრწოლა პირველად მომიწია. ახლაც ყურში ჩამესმის და ხშირად მახსენდება ეს ყველაფერი. რაც იმის აბედისზე რომ ამის ხდებოდა. მე მინდა აი ბატონო გიორგი, თქვენ გაიგეთ ამ ადამიანებს, იცოდეთ მანამდე, ახლა პირადად გაიცანით და თქვენი დამოკიდებულება, როცა ადამიანი თავის საქმით ყოველდღე ჩადის გმირობას, აი რა ემოცია, რა არის, რა ფენომენია, ეს მე მგონი მარტო ქართველებს შეგვიძლია. ეცრა უდაოდ ამაყივარ ამ ადამიანებს რო უყურებ და ძალიან ბედნიერი ვარ რომ გავიცანი აი პირადად. ბევრი მსმენია მათ შესახებ, მაგრამ დღეს მომეცა აი ამ ბედნიერ დღეს შესაძლებლობა რომ ეს ადამიანები პირადად დაიხარეს. ამ ადამიანებზე გაშველი ქვეყანა მე მგონი. და მომავალშიც ასე იქნება. ასეთ ადამიანებზე თქვენმა არ მოგუშალოს ამისთან თავდადებული ადამიანები. ბატონი გოჩა კაპანაძე, გმირულად გახარდ ბატონო გოჩა, მანდა მაშველის იმედი გაქვთ, მაგრამ იმედი არ დაკიდება. აი ბატონო გოჩა, თქვენი შეფასებით გახლავთ ის დღეები ბუნებრივია და კონსოლიდაცია საოცარი. აი მართლა ბატონმა გიმაღნიშნა რომ როცა ამას უყურებთ, ერთხელაც იყო თელი თბილისი, თელი ქვეყანა ხალხი ჩამოდიოდა და საოცრება მოხდა, თელი სოფიო განცხრებული იყო და რაღაცა სიამაყის ნობა გვეუფლებოდა ყველას. პირველ რიგში მე არ მიყვრის ეს, ერთი რატო არ მიყვრის. ადამიანი არის ციკეთის ფის შექმნილი და სვის დახმარებისთვის გაჩენილი. აი ეს დღეები იყო ძალიან დიდი ტრაგედია და იყო ძალიან დიდი იმედი. იმედი სხივი რომ აი ესეთი ხალხი ხომ არსებობს და ის თაობა რომელიც ჩვენ შემოდის არ ძალიან ჯანსაღი თაობა და მე ამით ვიყავ ძალიან ამაყი რომ ესეთი თაობა მოდის. ყველას მადლობა უთხრა რა თქმა უნდა ამ ხალხის თამადობით და ყველა თბილისელს და არა თბილისელს ვინც იქ იდგა და დღემდე ეხმარებიან ყველაფერ აი ამის გადატანაში. დიდი მადლობა.
ჩვენ ამ გადაცემაში კეთილ ადამიანებზე მოგითხრობთ. მინდა კიდევ ერთი ასეთი ადამიანის შესახებ გიამბოთ. მირანდა მირიანაშვილი, მუსიკოსი, რომელიც თავის მეგობრებთან ერთად სტიქიით დაზარალებულთა დასახმარებლად გაერთიანდა. მირანდას თქვენ გადაცემაში კახამიქიაშვილი წარმოგვიდგენთ. ფირფას ტელემაყურებლებო, ახლა მე მინდა წარმოგვიდგნოთ ორი შესანიშნავი ადამიანი, დები მირანდა და მედია მირიანაშვილები, რომლებიც ძალიან დიდ საჩუქარს უწოდებენ ჩვენს თანამოქალაქეებს და მირანდა და მედია. მე მინდა რომ თავად თქვა თუ რა ელოდებათ, რას უწოდებთ თბილისელებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. იცით რა, ესეთი შემართებით ვერ დავიწყებ ამაზე ლაპარაკს, საკმაოდ ცევდიანი და ასე ვთქვი ტრაგიკული თემაც არის. თუ დაუბრუნდები დღეს არაერთხელ განჟღერდა ზაფხულის ტრაგედიის თემა და ვერავცდებით ნამდვილად. ვერავცდებით და ეს ტკივილი დიდხანს გაგყვება. ჩვენ იცი ის ხალხი, რომელიც თბილისში არ ვცხოვრობთ ძირითადად და ვართ შორს, განსაკუთრებული სიმძაფრით და განსაკუთრებული ტკივილით აღვიქვამთ ყველაფერს, რაც ჩვენ ქალაქში ხდება. Ну, ერთ-ერთი საღამო 24 ივნისი იყო, როცა ერთ-ერთ მუზეუმში საღამოზე, აბსოლუტურად განყენებული საღამო იყო, არანაირად დაკავშირებული არ ყოფილა თბილისთან, მაგრამ ქველმოქმედებასთან იყო დაკავშირებული. Да იქ მქონდა მისასალმებელი სიტყვა მქონდა იქ და სულ სხვა თემიდან გადმოვედი ამ ჩვენ ტკივილზე და მივმართე იქ მსხდომ საზოგადოება, საკმაოდ ისეთი წარჩინებული ხალხი და სოლიდური საზოგადოება იყო და იქვე მიმართე, რომ მითხარი ასეთი რამე დაგვატყდა თავს და აუცილებლად რამე უნდა გავაკეთოთ მეთქი იქ, სადაც ვარ ამჟამად მოსკოვში. ეს იყო ისეთი აბსოლუტურად ემოციური ამოძახილი და ეს მაგიდებიდან ისე ერთი 15 მაგიდა იყო. დაიწყო ხალხმა, კი ბევრი ახლობელი იყო და ბევრი მეგობარი, მაგრამ დაიწყო ხალხმა წამოდგომა და აი ესე არც მაწყვეტინებენ და აი ესე მანიშნებენ, ეს იყო რომ შენთან ვართ. ეს იყო იან იანოვსკი, გორნა ხაპეტანი, ფაწიმა მისიკოვა, ვასა წერეთელი, რა თქმა უნდა სოფიკო შევარდნაძე, წამოხდა, ვაკეთებთ, ვაკეთებთ და აი ესე ერთ ტალღაზე მოხდა მარტო ემოციის და მარტო თანაგრძნობის და აი ამ ტკივილის გაზიარების სურვილის და უნარის ფონზე მოხდა ის, რაც მოხდა. მოვიდა დაახლოებით 350 კაცი. ისეთი საზოგადოება მოგროვდა, არ შემიძლია არ გადმოგცეთ, ძვირფასო თბილისელებო, ამ საოცარ დღეს არ შემიძლია არ გადმოგცეთ ის თანადგომა, ის სიყვარული და სითბო, რომელიც ჩვენ იქ ვიგრძენით. ეს იყო აბსოლუტურად გაშიშვლებული სითბო, სიყვარული და თანაგრძნობა. შევაგროვოთ საკმაოდ დიდი თანხა და ვიყიდეთ 15 ბინა. იცით, სანამ მედიმ ძალიან იმუშავა, იმიტომ რომ ამ ბინების გარემონტებაში. კი, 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 მაგრამ მე უკვე მივდივარ. ძალიან ეს არ იყო იოლი. ჩვენ გამოვიარეთ ძალიან ბევრი ბარიერი ფიზიკური და მორალური. მაგრამ კეთილი საქმეები ყოველთვის ღმერთის წარმართავს მეკარია. მედია და აი ეს 15 ბინა, რომელიც აღნიშნავ მე მინადამ, მის გადაეცემა როდის, რო ვთქვა. აი ხა პროცესში ვარ. აი ეს პროცესია, ხო. ჩვენი პრიორიტეტი რასაკურველია, ნებისმიერ და თითოეული დაზარალებული იყო ჩვენი დახმარების სამიზნე, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ მარჩენალ დაკარგული ოჯახები გარდაიცვალა. ოჯახებს დახმარებით ეს იყო ყველაზე სწორი გადაწყვეტილება და ამაში უკვე დავრწმუნდით ამ ოჯახებს, რომ მივესალმეთ და ვესტუმრეთ თვითონ სახლებში. და არ შემიძლია კიდევ არ აღნიშნო, მაპატიეთ, რომ ესე ხტები თემიდან თემაზე, მაგრამ ჩვენ ჩამოვედით აქ აბსოლუტურად დამბნეულები, რაღაცა რეალიზაცია უნდა მოგვეხდინა ამის და აი ესე ქუჩიდან შეიძლება ითქვას, მივადექით მერიას და აი ის რა წერტილოვანი და ზუსტი დახმარებად გაგვიწია ძიმა დიმიტრი კუმსიშვილმა. დიახ, და მე უკვე თელმა გუნდმა, იცით, ნამდვილად აღფრთოვანებული ვიყავი ამ გუნდის მუშაობით, შემართებით. როდესაც თანხა შეგროვდა და გადაწყდა, რომ ბინები უნდა ეყიდათ იმ ადამიანებისთვის, ვინც დაკარგეს ახლობელი ადამიანები, ვინც ითვლებიან მარჩენალ დაკარგულ ოჯახებად. და მირანდამ გადაწყვიტა, რომ თავად მისულიყო ამ ოჯახებში
და თავად გასაუბრებოდა ამ ადამიანებს. მოდით ნახოთ ეს რეპორტაჟი ჩვენს გადაცემაში. ჩვენა საყვირელი ვერაფერ თორ შეგიმსუბუქებთ იმ ტკივილს, რა ტკივილშიც იმყოფებით და რა ტკივილიც გადაგაქვთ ახლა. უბრალოდ მინდა იცოდეთ ერთი რამ, რომ ამ გაჭირვებაში და ამ უბედურებაში არ ახართ მარტო. ძალიან საფუძვლიანი თანხა შევკრიბეთ და გიყიდეთ ბინა ახალ ლამაზ სახლში და ნოაი 1 ნოემბერს მინდა რომ მოხვედეთ და ნახოთ თქვენი ახალი ლამაზი ბინა. სიტუაციას არ ვიცი რა უშველის, მაგრამ გიყიდეთ ბინა აქვე ახლოს ახალ სახლში სადგურის უკან. დიდი ლამაზი ევროპული სახლი აშენდა აი ამ ქუჩის იქიდან რო გადმოიხედა აი ბებიას და ბაბუას სახლს დაინახა. შეიძლება დედიკოს ძრამინდა და პირველ რიგში მეთქვა, რომ თქვენთან ერთად არის უამრავი ხალხი, რომელსაც არც იცნობთ, შეიძლება ვერც ვერასოდეს ვერ ნახოთ. და ისე რომ ვფიქრობთ რა და რა ფორმა მიგვეცა ამისთვის, გიყიდეთ ბინა. ხო, გიყიდეთ ბინა ძალიან კარგ სახლში. ჩემთვის ან გახარება იყო ეს. დიდი მადლობა ყველას. ცითრო სიკეთე და თანაგრძნობა ეს უსაზღვრო ცნებებია და ზუსტად ამიტომ უნდა გადმოგცეთ ბინა, რომელიც ვიყიდეთ ივლიტას სახელზე. მაპატიეთ, რომ ასე შემოგეჭერით, მაგრამ სიკეთე გამიკეთეთ და მადლობას მეტი რა გვეთქვით, რა ვიცი, რით უნდა გადაგიხადოთ მარტო რომ სულ გვახსოვდება და ჩემშვილებს აღსოვდება. ტრაგედია, რომელმაც მთლიანად შეცვალა ჩვენი ქალაქის ცხოვრება. თუმცა ჩვენ ძალიან ბევრი კეთილი ადამიანი აღმოვაჩინეთ და მე მინდა სწორედ მათ მიმართო, აი ეხლა ამ წუთებში. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე არსებობდა მომავლის სკოლარეს, ეხლაც არსებობს, უბრალოდ შენობა მთლიანად არის განადგურებული. ჩვენ და ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ მოსწავლეები დაუბრუნდნენ ამ სკოლას. ჩემი გადაცემის მოვდენო გმირები, მომავლის სკოლის აღსაზრდელები და დირექტორი არიან.
ჩვენი სკოლა 1992 წელს გაიხსნა ამერიკელი წვლილის ჯენეტ და ერლ ფრითების მიერ. არის ძალიან საინტერესო სკოლა, იმიტომ რომ თვითონ ეს პროგრამა, რასაც ჩვენ ვასწავლით, არის ძალიან განსხვავებული სხვა სკოლის პროგრამებისაგან ინგლისურის თვალსაზრისით. იმიტომ რომ ჩვენი სწავლება არის ინდივიდუალური, ბავშვი ვითარდება თავისი შესაძლებლობების და შრომის მიხედვით. საგნობრივად სწავლობენ ინგლისურს. ანუ ერთ სკოლაში სწავლობენ ისევე როგორც ქართულ პროგრამას და ქართულ ენაზე აბსოლუტურად ყველაფერს, რასაც განათლების სამინისტრო გთხოვს, ასევე ინგლისურად სწავლობენ ყველა საგანს. პირველი კლასიდან ამ სკოლაში ვარ და ძალიან დიდი ტრაგედია იყო ჩემთვის, ეს ამბავი გავიგე. ძალიან გვიყვარს ჩვენი სკოლა და ყველანაირად გვერდში დავდგებით. ყველანაირ სიტუაციაში ამ ტრაგედიის შემდეგ ხო ეს ყველაფერი განადგურდა. აღარ ვიძახი უკვე შოგზე, რომ ბავშვების დაზაფრულები, მადლობა ღმერთ ჩვენი დაცვა, ცოცხალი გადარჩა, იმიტომ რომ ტრაგედიის დროს ერთმა მთაზე აასწრო უკან ატენის მთაზე და ჩვენი გურამი სახურავზე აღმოჩნდა და მოსახლეობა დაეხმარა და ესე განადგურდა აქაურობა. ნუ არაფერი არ გადარჩა აბსოლუტურად, არც კომპიუტერი, არც საბუთი, არც წიგნი და არც არაფერი, ყველა განადგურებული იყო. 8 წელი ეს შენობა იყო ჩვენი მეორე სახლი ფაქტიურად და ეს ტრაგედია ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი შემთხვევა. კეთილი ხალხის დახმარებით და ისე და ისე ჩვენი ძალებით მოახერხეთ, რომ ჩვენ გაგვეგრძელებინა ეს ჩვენი ტრადიცია, რომელიც ძალიან დიდი ხანი არსებობს სხვა შენობაში. კერძო შემოწირულობები რომ არა, ნამდვილად ვერაფერს ვერ გავაკეთებდით, იმიტომ რომ აი ყველაფერი თავიდან შევიძინეთ, არ ვიცი, ნუ აბსოლუტურად ყველაფერი. მორალური მხარდაჭერა რო ქონდა მშობლებისგან და ბავშვებისგან, ამას აღარ ლაპარაკობ. რაც შეეხება ახლა სამომავლო გეგმებს, ჩვენ მაინც ველოდებით სახელმწიფოსგან, რომ ესე არ მიგვატოვებენ და რაღაცნაირად დაგვეხმარებიან, ან მიწას მოგცემენ, არ ვიცი როგორ იქნება ეს. ამ ორი წლის თუ ერთი წლის განმავლობაში იმედია, რომ რაღაცნაირად გვექნება ჩვენი საკუთარი სკოლა. ძალიან განვიცადეთ ყველამ და ვიმედოვნებ, რომ ეს სკოლა განაგრძობს არსებობას. ბილი
Თბილისში, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა ქალაქში, ძალიან უხარიათ იმ ადამიანების წარმატება, რომლებიც აქ დაიბადნენ ჩვენს ქვეყანაში და ბოლოს ძალიან ვამაყობდით ყველა ჩვენი მორაგბეებით. ალბათ თქვენ ცხობთ ნოელ გუჯა. დიახ, დიახ. მოგესალმებით ბატონი ელგუჯა და ჩვენი ბიჭების შეკრება ერთად ცოტა რთული თემა არის, მაგრამ ეს დღეს დადგება ეკა ხოფერიას ტოკშოუში. ეხლა კი ჩემი თანაწამყვალი კახა მიქიაშვილი შეხვდა რამდენიმე მათგანს. მოგესალმებით, ინგლისსა და უელსში გრძელდება მსოფლიო ჩემპიონატი რაგბიში. სამწუხაროდ ჩვენი ნაკრები ტურნირის გამოვეთიშა, მათ 4 თამაში ჩაატარეს, აქედან 2 მოვიგეთ ტონგასთან და ნამიბიასთან და 2 წავაგეთ, ეს არის ახალ ზელანდიასთან და არგენტინას, თუმცა ეს იყო ძალიან ღირსეული ბრძოლაში, ღირსეული დამარცხება. მაგრამ მთელი საქართველო ასაკის გამორჩეულად, ესე იგი სქესის, ეროვნების, არ ვიცი რისი, იყო გაერთიანებული და თავდაპირველად მე-16 მოთამაშეთ. ძალიან სასიხარულო იყო, რომ ჩვენ ხედავდით, როცა თამაშს უყურებდით ქართულ გულშემატკივარ სტადიონზე და საქართველოს ისმოდა ხმა. ეს აქ იყო ემოციური, ტელევიზორთან წარმოვიდგენია რა იქნებოდა თქვენთვის. აი მე-16 მოთამაშის ძალას თუ გზნობდი სტადიონზე თქვენ. ძალიან დადებითად მოქმედებდა ჩვენზე. მე პირადად ამ მე-16 მოთამაშით უგრძნობდი თუ რა ხდებოდა საქართველოში, როგორი მზადება იყო. თვითონ რა შეეხება სტადიონზე მოსულ გულშემატკივარს, ძალიან დიდი მადლობა მითხრა და უხადო მათ, რადგან მათ გარეშე ბევრი რამე კიდე გაგვიჭირდებოდა ჩვენ და ეს იყო ხალხი, რომელმაც აიყოლია ინგლისელი გულშემატკივარის და გააერთიანა ყველა ჩვენს გარშემო. ძალიან ხარში გვედნეთ სტადიონს, რომ მივიდოდეთ ხოლმე, რაღაც ხვდებოდნენ ხოლმე, ძალიან თბილა, თბილი გარემო იყო, ძალიან შეფილი იყო, მოგების დრო ძალიან დიდი სიხარული, ასევე წაგების დროსაც ძალიან გვერდში გვედნეთ ხოლმე, რა არისო ისეთი მომარეობა, რომ და ძალიან გვიხაროდა რა, ძალიან ბევრი იყვნენ, ყველა თამაშს უგზნობდით მაგ უდიდეს მხარდაჭერას, რისთვისაც მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მათ და დიდი ძალა ალბათ ეს ხო ხალხს ამ ხალხ ქვეყანაში ხარ და საქართველოს გიდგას გვერდზე, იქ თუნდაც რამდენიმე ადამიანი და შეყვირი საქართველოს. კი, ნამდვილად იყო ეს თამაშის დაწყებამდე და ამ თამაშის დაწყების შემდეგ, როდესაც იყო მომენტი, როდესაც აი არგენტინის თამაშის მერე, რომ აი თულესი თამაშის მერე ყველანი რომ ვიყავით დაგმულებით და რაღაც ის რა მსახურებით ამანგარი საქართველოს არ მსახურებდა ამანგარი კარტული გულშემატკივარი გვერდზე გედგას ვამაყობ თქვენით და აი რაღაც დიდი დიდი ძალა იყო ჩვენთვის. ეს როცა ჩამოყვედით, დაგვთვათ მაყურებელი ხო? ხარდამჭერები აეროპორტში ნახეთ ჩვენ კადრები. თუ გძნობთ ამას, როგორ უყარხალთ ხალხს, როგორ გაერთიანებულია თქვენს რეგიონს საქართველოს? საქართველოს შეიძლება ჩამოდით, იგრძნობა ეს ხალხის სიტყვა და რა ძალიან გვახარებს და მე სტიმულს გვაძლევს უკეთესად და უკეთესად რო ვითამაშოთ შემდეგი თამაში. ყველაზე რთული რა აღმოჩნდა ამ ჩემპიონატზე, კლიმატურ ჩემპიონატზე თქვენთვის? პირველი ეტაპი იყო ალბათ ყველაზე რთული, ეს ფიზმომზადება, რომელიც გავიარეთ, რომელიც უფრო ძლიერდებოდა და ძლიერდებოდა თვიდან თვემდე და დასკვნით ეტაპი პოლონეთში და შემდეგ იყო ერთი მთავარი მიზანი, რაც ქონდა ალბათ ყველაზე რთული და ყველაზე აი მე ფსიქოლოგიურად აი ყველაზე მეტად რაზე შევიხარჯებოდი ტონგასთან თამაშზე ფიქრი იყო რა, რომელიც აუცილებლად უნდა მოგვეგოდა, შემდეგ ვეფიქრა უკვე ნამიბიაზე. არა, იყო ისე შანსი, რომ გვეფიქრა არგენტინაზეც, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოგვივიდა და რაც იყო მიზანი, რო გავსულიყავით 2019 წლის სოფლიო ჩემპიონატზე იაპონიაში, ის მიზანი შესრულდა და მოვიგეთ 2 თამაში და ერთად ძალიან ბედნიერი. ერთად ჩვენც ყველანი ძალიან ბედნიერი. და ალბათ კიდე სირთულე ის იყო, რომ აი ამ ხელა გამარჯვების შემდეგ, ტონგის გამარჯვების შემდეგ, აი არგენტინის თამაში გადართო ცოტა გაგვიჭირდა, იმიტომ რომ ხელა ემოცია, ხელა სიხარული დავხარჯე და ისე ვერ განმოწყვეთ. კი, შესანიშნავი პირველი ტაიმი იყო და ალბათ რაღაცა დაგვაკლდა, რომ უკეთესი თამაში შეგვეძლო არგენტინის ნაკრებთან. მე ვთვლი ეს. ახლა რა ეტაპია ნაკრებში და შემდგომი მიზანი რა არის? ალბათ მთავარი მიზანი მაინც ნაკრების იქნება, რომ ალბათ 7 ერი გახდეს, 6 ერის მაგივრად და საქართველოს მიეცეს იმის შანსი, რომ უფრო გაძლიერდეს და წინ წავიდეს, როგორც გუნდი და ნაკრები. მე მგონი ამ მელოდიით საქართველოს იცნობენ მთელ მსოფლიოში. ასეთი იყო ეკა ხოფერიას ტოკშოუ, რომელიც თქვენთვის წაიყვანეს ჩემმა თანაწამყვანებმა. ასეთი იყო გადაცემა თბილისზე, ქალაქზე, რომელიც ჩვენ ძალიან გვიყვარს. ვით თუ არა ერისიონის არაჩვეულებრივი ცეკვით შეიძლება დასრულდეს ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით.
Sakarlar, şevi sakarlar.